Dres Rustavelis Gamzirze, akcia demonstratsia gaimarteba, ganxadeba Gushin sakartvelos prezidentma opozitsiul partiebtan ertad gaaketa, Salome Zurabishvilma tkva, rom archevnebis shedegebs is ar aghiarebs da mas Rusetis mkhridan dapqobis akhal format miichdevs. Prezidentis tkmit sakartvelo msoplios unda daanakhos, rom demokratiuli archevnebis uplebas ar datmobs. Tsesqos monatsmebit, rogorc vitsit, kartvelma otsnebam khmebis 53%, otkhma prodasavlurma opozitsiurma partiam ki 38% mi Opoziția parlamentului șesulas arapireps, parlamentis pirveli sqtomis chasatareblat gansazguli bolo vada pirveli dekemberia da rakhteba im shemtkhovashi tu opozitsia parlamentshi ar sheba da sqtomas arts prezidenti moitsvebs konstitutsionalist Vahushti Menabdestan ertat visaubrebt temaze izguertdeba akhla pirdapir etershi gamarjoba batono Vahushti madloba rom monatsileobas igebt gadatsemashi moceluloba vitsit opozitsia წარმომადგენლები აცხადებენ, რომ არჩევნები არის გაყალბებული და 4-ვე პარტია ამბობს, რომ ისინი პარლამენტში ვერ შევლენ. Ამავე დროს ცნობილია სალომე ზურაბიშვილის პოზიციაც. Ის არ აღიარებს არჩევნებს და არც მოიწევს სავარაუდოდ პარლამენტს, რომ პირველი სხდომა გაიმართოს. Რა ხდება ამ შემთხვევაში, თუ სალომე ზურაბიშვილმა არ მოიწვია პარლამენტი და ასევე ოპოზიცია არ შევა საკანონმდებლო ორგანოში. Შესაძლებელია თუ არა, რომ პარლამენტმა დაიწყოს ამ შემთხვევაში მუშაობა. Მოგესალმებით კიდევ ერთხელ. Თავდაპირველად იმის თქმა მინდა, რომ არსებობს რამდენიმე კითხვა ოპოზიციის პარლამენტში შესვლასთან დაკავშირებით. Პირველი, რამდენი დეპუტატია საჭირო პარლამენტის უფლებამოსილების ცნობისთვის? Ეს არის 76 დეპუტატმა უნდა ცნოს მინიმუმ 100 დეპუტატის უფლებამოსილება. Რაც შეეხება მეორე კითხვას და ამ შემთხვევაში დავამთავრო ეს აზრი, ამ შემთხვევაში ქართულ ოცნებას სესკოს მიერ მოწოდებული ინფორმაციის შესაბამისად, გამოქვეყნებული ინფორმაციის შესაბამისად აქვს 99 მანდატი. Რაც შეეხება თავად იმ საკითხს, ჩასიების ჩახსნას შეუძლია თუ არა რაიმე გავლენა მოახდინოს ამ პროცესზე, პასუხი ამ კითხვაზე არის ესეთი, რომ სიებს პარტიები ვერ ჩახსნიან მანამ, სანამ პარლამენტი საკუთრ უფლებამოსილებას არცნობს. Ანუ ეხა ეს ფანჯარა დახურულია, ფანჯარა ღია იყო არჩევნებამდე, დაახლოებით 2 კვირით ადრე შეეძლო სიების ჩახსნა და შემდეგი ფანჯარა გაიღება მას შემდეგ, რაც უფლებამოსილებას ცნობს პარლამენტი საკუთარს. Და შესაბამისად ამის მერე უკვე სიების ჩახსნას დიდი აზრი არა. გამოდის, რომ მათ მანდატები უნდა დატოვონ უკვე. მესამე საკითხი არის მანდატების დატოვება. მანდატების დატოვების შემთხვევაში პარლამენტი გააგრძელებს საქმიანობას, ეს ხელს ვერ შეუშლის პარლამენტის ფუნქციონირებას, თუ ოპოზიციამ დატოვა საკანონმდებლო ორგანო. Იმიტომ რომ ესეთი მოთხოვნა, რომ პარლამენტში არ შეიძლება ერთი პარტია იყოს, არ არსებობს სამართლებრივ სივრცეში. Მაგრამ თუ შეუძლია პარლამენტს შეიკრიბოს იმ შემთხვევაში, თუ სალომე ზურაბიშვილი არ მოიწევს მას, იმიტომ რომ ასევე ვრცელდება ინფორმაცია სხვადასხვა იურისტის მხრიდან, რომ თუ პრეზიდენტი არ მოიწევს საკანონმდებლო ორგანოს, მაშინ პარლამენტი ვერ შეიკრიბებაო. Რა წერია რეალურად კანონში და შეიძლება თუ არა? Salome Zurabishvili. Prezidenti valdebulia moitsvios parlamentis sxtoma. Magram tu is ar aghiarebs shedegebs. Es prezidentis funktsia samartslebrivi tvalsazrisit ar aris archenebis shedegebis aghiareba an ar aghiareba. Anu es funktsia mas ara konstitutsiurat gansasuli. Is valdebulia moitsvios parlamentis sxtoma da tu ar moitsvios amin darghvs konstitutsias. Და რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ ამას არ გააკეთებს, მაშინ ესეთ პირდაპირ ჩანაწერი არ არის კონსტიტუციაში, თუმცა მართველი პარტია ამბობს იმას, რომ ისინი გამოიყენებენ სხვა ჩანაწერის ანალოგიას. ამ სხვა ჩანაწერში წერია, რომ თუ რიგარეში არჩევნები, რიგარეში სხდომაზე პარლამენტი მიერ მოწვეულ რიგაში სხდომას პრეზიდენტი არ მოიწვევს, მაშინ პარლამენტი მაინც შეიკრიბება და აი ამ ჩანაწერს გაავრცელებენ და პარლამენტი მაინც შეიკრიბება, მიუხედავად იმისა, პრეზიდენტი მოიწვევს თუ არა
უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს პირველ სტოპს. Ანუ თქვენ ამბობთ, რომ სალომე ზურაბიშვილს ამ შემთხვევაში მისი მანდატიდან გამომდინარე არც იმის უფლება აქვს, რომ არჩევნები არ ცნოს და არც იმის უფლება, რომ პარლამენტი არ მოიწვიოს? მას როგორც პოლიტიკოს სხვადია ამის ამ განცხადების გაკეთების. Არ გულისხმობ როგორც პრეზიდენტს. Უფლებამოსილება აქვს, როგორც პრეზიდენტსაც შეუძლია ეს პოზიცია დააფიქსიროს, სხვადია, მაგრამ მისი ეს პოზიცია სამართლებრივ გავლენას ვერ მოახდენს პროცესებზე, თუმცა რა თქმა უნდა, ლეგიტიმაციის თვალსაზრისით, რომელიც არ არის პირდაპირ სამართლებრივი საკითხი და ეს არის პოლიტიკურ რეალობასთან გადაჭაჭული თემა, ცხადია პრეზიდენტის განცხადება მნიშვნელოვანია და ის უჭერს აცხადებს თუ არა, ესე იგი, ლეგიტიმურად პარლამენტს და მიიჩნევს თუ არა ლეგიტიმურად პარლამენტს, ეს პოლიტიკურ თვალსაზრისით მნიშვნელოვანია და ძალიან საყურადღებო, მაგრამ რაც შეეხება სამართლებრივ გავლენას, ის სამართლებრივ გავლენას ვერ მოახდენს ამ პროცესს. ახლა საინტერესოა ისიც ლეგიტიმაციის საკითხი, როგორც ხვდებით ამ შემთხვევაში, თუ ოპოზიცია მაინც არ შევა პარლამენტში, ლეგიტიმაციის საკითხი კითხვის ნიშნის ქვეშ არ დგება, მაგრამ საინტერესოა რა შემთხვევაში შეიძლება დადგეს მე-11 მოწვევის პარლამენტში. ლეგიტიმაცია არ არის სამართლებრივი, მხოლოდ სამართლებრივი საკითხი. ლეგიტიმაცია არის პოლიტიკური და სამართლებრივი ვითარების ერთობლიობა. ჩვენ უნდა განვასხვაოთ ერთმანეთისგან ლეგალურობა და ლეგიტიმურობა. ლეგალურობა ნიშნავს კანონიერებას, ლეგიტიმურობა ნიშნავს პოლიტიკურ აღიარებას. ლეგიტიმურობა დამოკიდებულია იმაზე, პოლიტიკური სპექტრი და ქართული საზოგადოება აღიარებს თუ არა კონკრეტულ მოვლენას. ამ შემთხვევაში არჩეულ პარლამენტს, 26 ოქტომბერს არჩეულ პარლამენტს, იმ შედეგებით და შედეგებითაც გამოაქვეყნა ეს ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ და მიიღებს თუ არა ამ პარლამენტის მიერ ნდობა გამოცხადებულ მთავრობას. ეს არის ლეგიტიმურობა. ანუ ლეგიტიმურობა არ დავით ჩვენზე მოქალაქეებს. თუ ჩვენ მოქალაქეები ვიტყვით, რომ ეს არა ლეგიტიმურია, მაშინ ვერ იქნება ლეგიტიმური, მაგრამ ამისთვის საჭიროა შედგეს კონსენსუსი ქართულ საზოგადოებაში, რომ ეს პარლამენტი არის არალეგიტიმური. კანონიერების საკითხი არის ფორმალური ნაწილი და დამოკიდებული არის იმაზე, სასამართლო რა გადაწყვეტილებას მიიღებს და როგორ გაასაჭირებენ და ასე შემდეგ. ასე რომ როცა ვლაპარაკობთ ლეგიტიმურობაზე, იქ მონაწილეობთ პრეზიდენტის პოზიციაც, პოლიტიკური პარტიების პოზიციაც, საერთაშორისო საზოგადოების პოზიციაც, სამამგებლო ორგანიზაციების პოზიციაც და უპირველეს ყოვლისა ქართული ხალხის პოზიცია. მაგათად დღევანდელი საპროტესტო აქცია, რომელიც 7 საათზეა დანიშნული, შეიძლება თუ არა იყოს ის ნიშნის ქვეშ. დღევანდელი აქცია კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს ლეგიტიმურობას ამ არჩევნების. და ახლა რა შეიძლება და როგორ შეიძლება გაგრძელდეს პროცესები, რომ მაგალითად არალეგიტიმურად გამოცხადდეს? გააჩნია რა მოთხოვნები იქნება აქციაზე. ეს უნდა კითხოთ აქციის ორგანიზატორებს, ხო? რას მოითხოვენ, რა შემთხვევაში ცნობენ არჩევნების შედეგებს ლეგიტიმურად, რა შემთხვევაში არ ცნობენ, რა შემდეგი ნაბიჯები არის მათ მიერ დასახული, რა მოთხოვნებია. ამაზე მე ვერ გაქცევას. და იმ შემთხვევაში თუ დღევანდელი მოცემულობით, რასაც ცესკო გვეუბნება, თუ რა ხმების რა რაოდენობა და პროცენტები აიღო პარტიებმა და თუ დავუშვებთ იმ ფაქტს, რომ ამ მოცემულობით დაკომპლექტება მე-11 მოწვევის პარლამენტი, რისი უფლება ექნება ქართულ ოცნებას საკანონმდებლო ორგანოში შემდეგი 4 წლის განმავლობაში, თუმდაც მაგალითად წინასაარჩევნოდ გვპირდებოდნენ კონსტიტუციაში გარკვეულ ცვლილებებს, მათ შორის ოპოზიციური პარტიების აკრძალვას და ასე შემდეგ. რისი საშუალება ექნებათ და რისი არა? და ამავე დროს საინტერესოა თვითონ პრეზიდენტის არჩევის პროცესი როგორ იქნება, როგორც ოპოზიციასთან ერთად, ასევე იმ შემთხვევაში თუ ოპოზიცია პარლამენტში არ იქნება. საქართველოს პარლამენტი შედგება 150 წევრისგან. ცესკოს მიერ გამოქვეყნებული მონაცემების მიხედვით 99 მანდატი ამჯერად ეკუთვნის ქართულ ოცნებას. 99 მანდატი არ არის საკმარისი კონსტიტუციის შესაძლებლობა.
თუმცა მე აქამდეც ვამბობდი ამას ქართულ მოცნეულს და დაიწყოს ლაპარაკი იმ მომენტიდან ვამბობდი ამას და ქართულ მოცნეულს არაფერში არ შეჭირდება 80 მანდატი რომელიც არის საკონსტიტუციო უმრავლესობა არც აქ არ შეჭირდება კონსტიტუციის შეცვლა ქართულ მოცნებას შეუძლია მთავრობის დაკომპლექტება შეუძლია კანონების მიღება ჩვეულებრივი კანონების ორგანული კანონის ამისი პრობლემა ქართულ მოცნებას არ აქვს მას შეუძლია დაუპყრობლად მართოს ერთადერთი 90 ხმა სჭირდება რამდენიმე თანამდებობის დასაკომპლექტებლად სახალხო დამცველის ასარჩევად რომელიც ჯერ კიდევ ძალიან დიდი ვადაა დარჩენილი იუსტიციის უმაღლესი საბჭოს 5 წევრის ასარჩევად საკონსტიტუციო სასამართლო 3 წევრის ასარჩევად ამისთვის ესეთი რაღაცეებისთვის რაც საკმაოდ შეზღუდული ჩამონათვალია რა შეეხება პრეზიდენტის არჩევის პროცესს? პრეზიდენტის არჩევას რა შეეხება? პრეზიდენტის არჩევის პრეზიდენტის არჩევის პროცედურისას ის თუ ოპოზიცია გამოაკლდება და შეუწყდება მანდატები ოპოზიციის უარსიყვის მანდატების მიღებაზე უბრალოდ მიიღებს და მეორე უარსიტყვის ამ მანდატებზე მათი ადგილები შეივსება ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებს. ანუ პრეზიდენტს მაინც აირჩევენ. მაინც აირჩევენ. კი ბატონო, მადლობა. ვახუშტი მენაბდე კონსტიტუციონალისტი საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში.